მაყურებლებო, მე დღეს წარმოგიდგენთ, როგორც ხედავთ, Dream League-ის მეორე Let's Play-ს ნიკასთან და გეგესთან ერთად. მესალმეთ. ზდარო. და ესენი ისინი თამაშობენ, მე ვითამაშებ აქა და მოდით დავიწყოთ. ჩვენ კიდე Minecraft. ო, ამის შემდეგი Let's Play დაიდება, ანუ ჯერ დაიდება, არა, ვლოგი არა. ჯერ დაიდება ეს თამაში და მერე დაიდება Minecraft-ი და ესენი მანამდე ითამაშებენ, მე კიდე FIFA Mobile-ს გადავიღებ ამან და იტოგში მალე დავიწყოთ. იტოგში ახლიდან გადმოვწერეთ რა არ გვირთავდა ერთ-ერთ ვლოგში ვთქვით. ხო, კაი, გავიგე რა. Score Heroes გადავიღე. გადი, გვეყოფა. Score Heroes არა იმას კიდე. რავი, იტოგში შეიძლება გადავიღოთ. და გავიწერეთ. გავიწერეთ და დარტყმა და გოლ 1-0. გაიტანე? კოდ რომ გაიტანა ძალიან არაჩვეულებრივია და ესენი იმენა თამაშობენ უბერავენ თავიანთ გუნდში. და ჯერჯერობით კარგად მივდივართ. ჯერ არც ერთი წინააღმდეგობა არ და რა? გავუქმებ არ. რატო? და ისევ შევედი და დავარტყი და აცელა. საღოლ, საღოლ, საღოლ. თოქში ესენი უბრახუნებენ იმენა პულს მაგარ დონეზე და აქ არაზუსტი პასი გავაკეთე და მიეცი პასი. შემოქნევი, კაი არა. წავედით. ვაიმე გრძელი პასი მინდოდა, წავედით. ოფსაიდში ვიდექი, არა უშავს. არ გეგონოთ რომ ფინტების გაკეთება არ ვიცი. უბრალოდ არ ვაკეთებ. და შეიტანე, მიდი. და წავიდა. ფაკ. აი რატო არ მინდა? ძალიან იქით იგდებს. და მოდი გავაგრძელოთ. ხო. მე აქ ვითამაშე, კაპული. წავიდა. გაეჭრა. ნელა ბიჭო გააჩერე. დავაი გაეჭრა. და ბიჭო, გენდა. გოლ. გენდა. 1-0. გელუკა. ვიგებ. აღარა აქვს. როცა გითხრა არ მოხვედით. მაშინ აბა რა არ მოგვძე გეძახო და მოგძეო და უყურებდი რა არის რა არისო და აი თოქში ვაგრძელებთ და Minecraft-ის აუ რამეს ვადო. Let's Play-ს დებთ. დავდებოთ რა ვდებთ. დავდებთ სწორად. და დავაი გავიჭერით. ხო მოდიშ კი, სამი წუთი მიმდინარეობს ჩვენი ვიდეო სანამ გამიტანე. Fuck you. და პირველ ტაიმი მორჩა 2-0 და მოდი დავიწყოთ მეორე ტაიმი. ცოტა ხმადაბლა ითამაშეთ რა. მშვებიან და აანგრიეს იმენა ესო. მაგარია უარდზევით სად მიდიხარ რა? გარჩემია. ეგ არის წავიდა, დაბლა გაუყოლა და დარტყმა და აცელა. კაი დარტყმა განახორციელა კოდრომ. ესენი მე მიდის თუ რა შვებიან ტო. სად არის ბურთი? ეგ არის, ეგ არის, ეგ არის, ეგ არის, წავართვით. ეგ არის ჯარიმა არ ყოფილა. გადავეცით. მაგ არის გრძელი პასი. კედელს მივეჯახე და ეგ არის, ეგ არის, ეგ არის. ჩემი ძმა. იმენა სერიოზული ჯარიმა აგვიჭო და მაინც ჩავაწოდოთ. Fuck! რატო ჩავაწოდე? არა უშავს 66 წამი თუ წუთია, ანუ აქ არ ვიცი როგორ უნდა ვთქვა და ჯერჯერობით წინააღმდეგობა არ შეგვხვედრია. Fuck you. წამართვეს, მაგრამ წავართმევ ისევ.. ისევ ზევით ავალ, ეხლა დაბლა მივცემ პასს. მერე ისევ ზევით მივცემ, ზევით, ზევით გაყოლება. აუ გაყოლება მინდოდა და არ გამომივიდა. ვაკიუმ. ვაკ, ვაკ. დამართვეს. წაართო ჩემი ძმა. ვინ რა გაცდა და აი ამ გაცდომებს ავაპატიე. და გაჭრაზე და გოლ. 3-0. 84 წუთზე ვერამ გაიტანა გოლი. 3-0-ს ვიგებთ და ძალიან კაია წინა ხელი. წინაში 1-1 დავამთავრე, ეხლა სუსტები შევხვდნენ როგორც ჩანს. ისევ გავიჭერით წინ, პასი მივცეთ. ეგ არის გაიჭრა ისევ და გოლ! 4-0. ვერამ ჰეთ-ტრიკი შეასრულა. სამი გოლი გაიტანა. ძალიან კაია. ფული გვაქვს 1000. საკმაოდ კაი კაცების ყიდვა შეგვიძლია 1000-ად. იმედია გოლს არ გაგვიტანენ და ისე დავასრულებ თამაშს და დამთავრდა. 4-0 მოვიგეთ და მოდი ერთხელ ვითამაშოთ და მოვრჩები ვიდეოს. და ვიდეოები დაალაიქეთ აუცილებლად. ძალიან დაგვეხმარებით ამით და უფრო მაღალ მოგვეცემა და მერე შეიძლება კომპიუტერიდანაც გადავიღოთ ვიდეოები. Need for Speed-ი. შეიძლება ასე მალე არც გქონდეს ნიკუშ. ეგ არის. ჩვენზე ძლიერი გუნდია. რა ნიჯი არ ვიცი რა არის ტოკში. არის გაიჭერე. პაკე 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 სასტავი იმენა გვარ წავა. უკვე ჩაუფასა, დავაი გავიჭერით, ცოტა ძლიერი მოწინააღმდეგე გვყავს. როგორც უკვე შეამჩნევდით კიდევაც. და ჯარიმა. და მოდით დავარტყათ. და კარის მიმართულებით და მოგვიხსნა მეკარე. ზუსტი დარტყმა განვახორციელეთ კუთხეში, მაგრამ გოლი ვერ გავიტანე და რა გააკეთეს ძმობას გაფიცები. ვერ გავიგე. ესენი ცოტა ხმაურობენ, მაგრამ არ შეიმჩნიოთ ფაკ. კუთხური არ გვინდა. რაღაც არ მომეწონა. დავაი. აქ უნდა წავართვათ, საჯარიმოში უნდა წავართვათ და ვაცილეთ არ ამხელად და ამათმა ბურთმა ხო შემჭამა ეტოქში. და დაიწყეთ. ოჰოჰოჰოჰო, ვიღაცას მოვარტყა. და მაგარია. ჩაწოდები, უნდა გადამეგდო, მაგრამ იმას რო ფაკ. კაი, ცოტა ხმადაბლა იყავი, ემას იყავი ნიკა თორე ვერ დავასუღავ და ჯარიმა. და დაარტყა კარებში და კაი დარტყმა განახორციელა. ამოვაწიოთ შუისკენ. და ბურთზე ითამაშეს თუ არ ვცდები. და ეგ არის გავადით და ავაცილე მიმართულება ვერ მივეცი სწორი. და მოიტანე წადი ნიკუშ, სანამ გაგორდა. ტოქში ბურთი გადააგდო. ეს ელამია რო არტყავს. მოდი ფრთიდან წავიდეთ ამას რა. აუ, იქ დაბლა რატომ მისცა რა? აუ, უკვე ვინ სჭამს? კაი რა! ან კაი წასვლა გავაკეთე რა. წავართ შევედი სახიფათო მომენტი შევქმენი და ვერ გავიტანე 0-0 დამთავრდა პირველი ტაიმი და მოდი მეორე ტაიმი ვითამაშოთ. ეგ არის. დაბლა გააყოლა. ცარიელში გაიჭრა და ავაცილა. რა გინდა? არა. არა. ე ხო გადი რა. გარი, დაძაბული მომენტი, ის შეიჭრა ზევით მი ბიჭო ფუბლე. დამერტყა რა. დამერტყა, ნა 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 და აი ეს გოლია. და რა არის თო? მე მომიკლა კაცი. ერთი გოლი მაინც უნდა გავიტანოთ, ჩვენ თუ არა იმათმა, ანუ იმათმა თუ არა ჩვენ მაინც უნდა გავიტანოთ. ერთი გოლი, როგორც გითხარით, ეს მოწინააღმდეგე უფრო ძლიერია ვიდრე წინა იყო და გოლ! როგორც ვთქვი, ერთ გოლს გავიტანე, მეთქი და გაიტანა ვერამ და 1-0. და დავიწყოთ. გარე ბოთი წავართვათ, ეხლა ესენი არ გვაპატიებენ გოლის გატანას. კაცი, აუ რაც მინდოდა ტო. რა ხდება? გამოდი დავარტყა კალის მიმართულებით, დაარტყა და ავაცილე. ბურთი კარის გარეთ მიდის და მოდი გავაგრძელოთ. და ეგ არის დავეუფლე ბურთს. 1-1-ში მგონი გავადი, 1-1-ში და ვაიმე რა ვქენი? აუ რა კაი. აუ ეს რო გოლი ყოფილიყო მაგარი იქნებოდა. სად დააგდეს ბურთი ნობას კაპიტენ. ვა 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 ვა. არ უნდა გაგვიტანონ. ეგ არის, წავედით. მაგადავები. ბიჭო არ დამიცე. აუ კაი რა! კაი. ეგ არის კუთხური გვაწყობს. ვა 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 დაძაბული მომენტი. ოპა, და ჯარიმა ფაკ. რატო ვერ გავიგე? ეგ არის. და გაფრთხილება მისცა და მოდი აუ აბა თქო ჩორიდან. ეგ არის დარტყმა და შტანგა თუ მომიხსნა ვერ გავიგე ზუსტად. მოდი ვნახოთ განმეორებით და მოხსნა. უკვე კაი დროსია ნიკუშ. ფაკ. და შტანგა დაამატა. და აცილა ეს რო გოლი იყო, ძალიან ეპიკური გოლი გამოვიდოდა და თამაშიც უკვე მთავრდება და კაი იქნება. ეგ არის და ოფსაიდი, მორჩა. კაი ჩაო მეგობრებო, მე დღეს ამიდე დაგემშვიდობებით, თუ მოგეწონათ ვიდეო, აუცილებლად დაალაიქეთ, დააკომენტარეთ და გამოიწერეთ ჩემი არხი. კარგად ბრძანდებოდეთ.